მოგესალმებით მეგობრებო. მოდით დღეს ცოტა უფრო ჩავხმავდეთ სამყაროს. ყოველი ადამიანი თავისი ცხოვრების ყოველ წამს ასახავს თავის მომავალს, თავისი ფიქრებით, თავისი სიტყვებით, თავისი საქციელებით. იმის მიხედვით, თუ რა ემოცია ახლავს მის ყოველდღიურობას. თუ სიძულვილი, ბრაზი, პრეტენზიები, ეჭვიანობა და ასე შემდეგ, დაბალ ვიბრაციებში ვიმყოფებით. რაც უფრო მეტი ჯანსაღი, ოპტიმიზმი გვაქვს, კარგი აზრები, პოზიტიური ენერგია, მით უფრო ადვილია გალაქტიკის ნათელ წერტილებში მოხვდეთ. სამყარო დიდი სარკეა. ის ასახავს, ვინ ვართ ჩვენ. თუ ჩვენ ვართ მეგობრული, მოსიყვარულე, დამხმარე, სამყაროც იქნება მეგობრული. თუ შინაგან მეს შევეგუებით, ანუ მივიღებთ. გარეგანი იზრუნებს საკუთარ თავზე. პირველადი რეალობა შიგნითაა. გარეგანი მეორეხარისხოვანია. ჩვენ ვქმნით სამყაროს ჩვენი ფიქრებით. ნუ დავკარგავთ დროს სხვისი ცხოვრებით. არ ჩავარდეთ დოგმების მახეში. არ ვიცხოვროთ სხვა ადამიანების მითითებების მიხედვით. ნუ მივცევთ უფლებას სხვების მოსაზრებებმა ჩაახშოს ჩვენი შინაგანი ხმა. გონდეს გამბედაობა, მივყვეთ ჩვენს გულს და ინტუიციას. ჩვენ ისეთივე ბედნიერები ვართ, როგორც გადავწყვეტთ, რომ ვიყოთ ბედნიერნი. მომავლის საუკეთესო გზა არის მისი შექმნა. ჩვენ თვითონ ვუწესებთ ჩვენს თავებს საზღვრებს. თუ მტრულად ვართ განწყობილნი სამყაროს მიმართ, ის იგივეს დაგვიბრუნებს და კიდევ უფრო მეტი მიზეზი გვექნება მის შესაძლებლად და კიდევ უფრო უარეს მხარეს გვაჩვენებს. პოზიტიური დამოკიდებულება ბუნებრივად შეცვლის ჩვენს ცხოვრებას უკეთესობისკენ. ცხოვრება თავისთავად ცარიელი ტილოა და რასაც მასზე დავხატავთ, ის სურათი გვექნება. ადამიანი თავისუფალია არჩევანში და ამაშია მისი დიდება. თუმცა ამაზე მხოლოდ ჩვენ ვართ პასუხისმგებელი, მხოლოდ ჩვენ და არავინ სხვა. ხოდა მოდი დავხატოთ ბედნიერება. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ აწმყოში ვიცხოვროთ, მხოლოდ აქ და ახლა და აქ და ახლა ვქმნით მომავალს. როდესაც გავდივართ იქიდან, რაც არ გვინდა და გადავდივართ იმაზე, რაც გვინდა, რაც გვსურს, იცვლება სიტყვები, რომლებსაც ვიყენებთ. სიტყვების შეცვლით იცვლება ვიბრაციები. ცხოვრებაში იმდენი ფერია, რამდენსაც აღიქვა. ბევრი რამ არის დამოკიდებული იმაზე, სად გვინდა წასვლა. ცხოვრებაში საკუთარი ინტუიციით უნდა ვიპოვოთ საკუთარი თავი. მადლობა.